რატო არ გადა? ჩვენები და თქვენ ნახეთ, თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ მე აგიხვან, ბოძები არა გამშენობლებ, შენობებს, ესე იგი, ქვევით სარდაფი არის მაპატი და მეტალური მასით არის 9 მეტროზე, მაი, ვითხოვთ რაიონულ საავტოპოში, არაობიექტური და მინიჭებული ქულების გადამოწმება. შეიძლება ჩვენის უნდა ჩამოდეს, სიცუკი უნდა გადავიხადოთ, წავალი უნდა ვიყიდოთ და არ გვაქვს ჩვენ თხილი ფული არ გვაქვს და აგერ ავართ. ფული რა შუაშია ხო? ფული და გაყიდულია ბინები. ვის ფული აქვს თხილი აქვს, მას ყიდულებს და ჩვენ აგერ ავართ დაჩაგული ხარ. აა ქულა 9 ქულა მაქვს, მაგრამ ჩემთან არც კომისია მომივიდა, სხვასთან მივიდა და ჩემ მეზობელთან და მე დამტოვეს ისე. შაშარას ისე გამიკეთეს. პირობოთ არ გითხავს უბრალოდ. ქულების გარეშე უპირობოდ ითხოვენ და გადასვა. ანუ თქვენ ითხოვთ ხელახლა გადამოწმებას და სამართლიანი ქულების მინიჭებას. 54 ადამიანი ცხოვრობს აქ. 54 დევნილი ცხოვრობს და 4 ადგილობს. 3 თუ 4 ადგილობს. ანუ 3. 18-ამდე 42 ბავშვი არის არასრულწლოვანი, აი 42 ბავშვზე ნაკლები არ არის. 42-ზე მეტია კიდე. სანიტარია აი ყველაფერი შევა დანგრევა გრევადია შენობა და ჩვენ მოგვივიდა აქ არასრული ქულები. ანუ ამის გადამოწმებას ვეთქვით. მოსახს მოვიდა 4 ქულა, ზოგს 5 და ვერაკმაყოფილებს. მითხოვდეს, ანგეს შენობაში რო ცხოვრობს ეს ადამიანები და ამას ვერაკმაყოფილებს ბინების კრიტერიებს. ხო, და ჩვენ დავიწყეთ სიმშილობა, 5 დღე სიმშილობდით. მე-5 დღეს 5 ადამიანმა პირი ამიტომ. ახლა პროგრესის უკიდურეს ინჟინერს დაარევა. ასე რომ ჩვენმა დევნილთა სამინისტროში განუცხადეს ბატონმა მანოჩარ ჩილაჩავამ, რომ ესენი ითხოვენ უპირობოდ გადაყვანოს. ჩვენ ანუ უპირობოდ გადაყვანოს არ ვითხოვთ. ჩვენ ვითხოვთ მოვიდნენ, ქულები გადაამოწმონ და ქულების მიხედვით მე ხალხი დააკმაყოფილონ.